ახლა კი განვაგრძობთ გამოშვებას. ავღანეთში კიდევ ერთი ქართველი ჯარისკაცის დაღუპვის ფაქტი საქართველოს თავდაცვის სამინისტრომ ოფიციალურად დღეს დაადასტურა. კაპრალი გივი ფანცულაია ავღანეთში ჰელმანდის პროვინციაში მსახურობდა და 6 იანვარს ნაღმის აფეთქებისას დაიჭრა. დაჭრილის მდგომარეობა თავიდანვე მძიმე იყო. ქართველი სამხედრო გორის სამკურნალო ჰოსპიტალიდან საკუთარ სახლში გუშინ გადაასვენეს. გივი ფანცულაია ავღანეთში სამხედრო ოპერაციების დროს დაღუპული მე-17 ქართველი ჯარისკაცია. ქართველი სამხედროს გარდაცვალების შესახებ ინფორმაცია გუშინ გავრცელდა, თუმცა საქართველოს თავდაცვის სამინისტრომ კაპრალ ფანცულაიას დაღუპვა დღეს დაადასტურა. პრეზიდენტმა გარდაცვლილის ოჯახს სამძიმარი უკვე გამოუცხადა. სამხედრო ექსპერტი გიორგი მელიტაური აისაფის სამშვიდობო მისიაში ქართული დანაყოფების მონაწილეობას აფასებს და განმარტავს, ქართველი ჯარისკაცები მზად არ არიან სერიოზულ სამხედრო ოპერაციებში მონაწილეობა მიიღონ. ჩვენ შეარაღებული ძალები, რა თქმა უნდა, მთლიანად დღესდღეობით ვერ ვიტყვით, რომ ძალიან მაღალ დონეზე დგას, სხვა იგივე ნატოს წევრებთან შედარებით. ამას სჭირდება წლები, რა თქმა უნდა, ამას სჭირდება კადრების მომზადება, გაზრდა და ეს არ არის 1-2 და თუ გდებავთ 10 წლის პარგლებში ეს ვერ მოხდება. სამხედრო ექსპერტი ავღანეთში ვითარების გართულებას და მსხვერპლის გაზრდას პროგნოზირებს. აისაფის ოპერაცია საკმაოდ რთულია. მძიმე ვითარება ავღანეთში კი მითუმეტეს ბოლო პერიოდში, ანუ მეგულისმობ ზამთრის პერიოდს, გააქტიურდა ტალიბანების მოქმედებები. ფანცულაიას დაჭრის ფაქტიც მოხდა ამ პერიოდში. და რა თქმა უნდა, სხვერპლის გარეშე რთული წარმოსადგენი იქნებოდა ჩვენი მონაწილეობა აისაფში. რადიო თავისუფლების მიერ შექმნილია ხსოვნის გვერდი, სადაც ავღანეთში სამშვიდობო მისიის დროს დაღუპული ჯარისკაცების გვარებია ჩამოთვლილი. სამხედრო ოპერაციებს 2010 წელს მუხრან შუკვანი შეეწირა, რომელიც სიკვდილის შემდეგ ვახტანგ გორგასლის პირველი ხარისხის ორდენით დააჯილდოვეს. შუკვანის დაღუპვიდან 25 დღეში პოლკოვნიკი რამაზ გოგიაშვილი, სერჟანტი დავით ცეცხლაძე, კაპრალები გიორგი კოლხიდაშვილი და ნუგზარ კალანდაძე საბრძოლო დავალების დროს ნაღმზე აფეთქდნენ. შარშან ავღანეთის სამშვიდობო მისიას კიდევ 8 ქართველი შეეწირა. ავღანეთში მიმდინარე უსაფრთხოების მხარდამჭერ საერთაშორისო ოპერაციაში საქართველოს სამხედრო ქვედანაყოფი 2009 წლიდან მონაწილეობს. ქართული ნაწილი 750 ჯარისკაცით ავღანეთის ერთ-ერთ ყველაზე სახიფათო უბანზე, ჰელმანდის პროვინციაში ასრულებს სამშვიდობო სამხედრო ოპერაციას.